Ჩვენ გავხსენით ჭყონდიდელის განახლებული ქუჩა. Შეიძლება ითქვას, რომ ეს არამარტო ქუჩა განახლდა, განახლდა მთლიანად უბანი, სადაც როგორც მიწისქვეშა, ასევე მიწისზედა კომუნიკაციები მოწესრიგდა მთლიანად. Შეიძლება ითქვას, რომ ეს უბანი არის თანამედროვე სტანდარტის შესაბამისობაში მოყვანილი მთლიანად. აქ ასევე გაკეთდა, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, აქ თავის დროზე მოიხსენებათ, ვისაც ახსოვს, ერთი თვისინი იყო დაახლოებით ნაგავსაყრელი, ახლა მშვენიერი პარკია მოწყობილი. ასევე გაკეთდა საინფორმაციო ბანერი ქალაქის შესახებ. Minda agnisho ro paralel rejimshi senakshi musho mimdinareuda mushoba 18 kuchaze sadats aseve daego shavi safari khalakshi mimdinareobs tsqlis arelebitatsio samushoebi romelis dasuldeba momazlis bolos da tlianat ikneba khalakhi motsuli da uznoqopeli 24 saatian tsqal momaragebit aseve ichits ro tsels gavxsenit aseve moaqtinet khalakhis sentraluri parkis ganakhleba და ეს პროცესი მუდმივად ხასიათს მიიღებს, ყოველწლიურად მატებით იქნება ყოველთვის სამუშაოები ჩატარებული. დიდი მადლობა. ვულოცავ დღევანდელ ზეიმ სენაკელებს. დღეს არის გახსნა ჩვენი ქალაქის კარიბჭისა, როგორც ასე იყვიან, ნამდვილი გამზირი გაკეთდა, გამზირი სიცოცხლისკენ მიმავალი, ჩვენი სენამედისკენ მიმავალი და აი ასეთი პროექტები მრავლად იქნება. ამას მოიცავს ასეთი პროექტი მთლიანად მთელი ქალაქის მასშტაბი და არამარტო ქალაქის, ჩვენ გავცდებით აი ამ პროექტებით მუნიციპალიტეტის როგორც გამგეობა, ესე სენაკის საკრებულო ერთობლივად და აი ასეთი ზეიმები, აი ასეთი ლამაზი პროექტების დასრულება გვექნება როგორც ქალაქში, ასევე სოფლებში, კიდევ ერთხელ ვულოცავ აი ამ წინვალე ქუჩის გახსნას.